ხელოვანების და სპორტსმენების შემდეგ პარტიების ჯერი დადგა კოალიციაში ყოფნა არ ყოფნის თემა დღეს უკვე რესპუბლიკელებისკენ გადაიხარა და მართველი გუნდიდან წამოსულ გზავნილებს პარტიის ლიდერები პასუხობდნენ. ქართულ ოცნებაში არ გამორიცხავენ, რომ მორიგი დაპირისპირების მიზეზი კვოტების გადანაწილება გახდეს საარჩევნო სიებზე მართველმა გუნდმა მუშაობა უკვე დაიწყო. უახლოეს მომავალში ისიც გახდება ცნობილი, ვისი პოლიტიკური ამბიციების გათვალისწინება მოუწევს კოალიციას წინა საარჩევნოდ. საჭიროა ამ ურთიერთობების ფორმალიზება და უფრო კაფიო წესებზე შეთანხმება. საარჩევნო კვოტების განაწილების წესზე ქართულ ოცნებაში ჯერ არ შეთანხმებულან. რესპუბლიკური პარტია აცხადებს, რომ საპარლამენტო არჩევნებამდე კოალიციის დატოვებას არ აპირებს, თუმცა საჭიროა გაერთიანებაში შემავალმა პარტიებმა საკუთარი უფლებამოსილებები და შანსები წინასწარ იცოდნენ. ასე ეხმაურება პარტია მედიით გავრცელებულ ინფორმაციას იმის შესახებ, რომ თამაზ მეჭიაური რესპუბლიკელებს ძალების დამოუკიდებლად მოსინჯვას ურჩევს. ჩვენ მსადვარ 2016 წელს კოალიციურ რეჟიმში შევხვდეთ, სწორედ ესეთი ტიპის შეკითხები რომ არ გაჩნდეს, მეჭიაურის განცხადებას რა სპეკულაციებიც მოყვა. სწორედ ამიტომ ვითხოვთ რესპუბლიკელები ფორმალურ შეთანხმებას. მეჭიაურის განცხადება ნაკლებად საინტერესო არ. ველოდებით პარტიის უკვე მოსილი პირები და სერიოზულ მოლაპარაკებას, რომ საჭიროა უფრო ფორმალიზებული ურთიერთობა, უფრო დახვეწა ურთიერთობების, უფრო გამოკვეთა, რომელიც უბიექსრა უფლებამოსილება აქ და ძალაუფლების რაწილის ფლობს. თამაზ მეჭიაურ საკუთარი პოზიციის განმარტებისას რესპუბლიკელები არ უხსენებია, თუმცა დღესაც განაცხადა, რომ კოალიციაში შემავალმა ამბიციების მქონე პარტიამ ბიძინა ივანიშვილის ავტორიტეტი არ უნდა გამოიყენოს. თუ ვიღაცას ექნება გაცილებით მეტი ამბიცია, ვიდრე მისი შემოტანილი წვლილია ამ კოალიციაში, რატო უნდა მოვიკლო მე ვიღაცის სასარგებლოდ? კოალიციის დაშლას არ ელოდებიან რესპუბლიკელების კოალიციური პარტნიორები. მეტიც გია ჟორჟოლიანი აცხადებს, რომ საარჩევნო გაერთიანება კიდევ ერთი მისი პარტიით მსხვილდება. აი ის, რასაც ახლა ვეუბნები, არის სიახლე ქართული პოლიტიკური ცხოვრებისათვის. მე არა ვარ არც მეჭიაურის კომენტატორი, არც ზურაბიშვილის კომენტატორი. მე გამოვრიცხავ, რომ კოალიცია საერთოდ სახეცვლილება შეიცვალოს არჩევნებამდე, ძალიან ცოტა დროა დარჩენილი. თუ სახეცვლილებას ვაპირებდით, ალბათ ამაზე გადაწყვეტილება უფრო ადრე უნდა მიგვეღო. კოალიციაში მიმდინარე პროცესები ბოლო ორი დღეა განს საკუთრებით აქტუალურია. მას შემდეგაც რაც ცნობილი გახდა, რომ ახალი მოწვევის პარლამენტში მართულ ფრაქციას გადახალისება და სპორტსმენი თუ მსახიობი დეპუტატების რაოდენობის შემცირება სურს. ეს გადაწყვეტილება დეპუტატ სოსო ჯაჭვიანს ეჩვსუჩენს, რომ კონკრეტული ძალა საარჩევნო ველის გაწმენდას ცდილობს. ჩვენ ხომ მივიღეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი. ამაზე დიდი დისკრიმინაცია რა უნდა იყოს? რესპუბლიკელებს ეწყობა ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს თავიანთ თავზე. ხომ არ ჯობია აი ესეთი რეიტინგულმა პარტიამ ცალკე იყაროს კენჭი? რამდენი წიგნი აქვს მას გადათარგმნილი და მე რას და როგორ ავწევ? ამას თვითონ ქართველი ამომრჩეველი გადაწყვეტს. ასე დეპუტატი ლევან ბერძენიშვილის ინტერვიუს ეხმაურება. შემიძლია ჩემი ნათარგმნი წიგნები დავაწყო და ამ ძალისკაცაც კი ყველა წიგნის ერთად აწევა გაუჭირდება. უკაცრავად, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის გარეშე კოალიციას ვერ ვხედავ. რესპუბლიკელების გარეშე ვინც უნდა შეიკრიბოს, მას კოალიციას არავინ არ დაარქმევს. ყოველ შემთხვევაში ყველას ეცოდინება, რომ დასავლეთის მიმართულებით რაღაც პრობლემები გვაქვს. ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე კოლეგებს მიანიშნებს, რომ საგარეო ურთიერთობებს ექსკლუზივი კოალიციიდან არავის აქვს. რესპუბლიკელების ეს ნიშა, რომ მაინც და მაინც საერთაშორისო ურთიერთობების თემაა, ეს არასწორია. კოალიციაში შემავალ სუბიექტებს საკუთარი სიების ფორმირებაზე მუშაობა უკვე დაწყებული აქვთ. უცნობია, როგორ შეთანხმდებიან პარტიები მაჟორიტარებზე.